საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია იულიუსის კალენდრით 3 იანვარს, ხოლო გრიგორიანული კალენდრით 16 იანვარს მოიხსენებს ღირს იოანეს, ჭყონდიდელ ეპისკოპოსს. ტროპარი, ღვთივგანგრძნობილო მამაო იოანე, ეკლესიის საჭეთმპყრობელო და სიმართლის მოძღვარო, სიწმინდითა და სიბრძნით აღაშენიერი და სამწყსო მეფეთა მრჩეველო და ქრისტეს რჯულის დამცველო, ევედრე ქრისტე ღმერთსა, რათა შეიწყალნეს სულნი ჩვენი. კონდაკი, ქვეყანად ნათლად გამოჩენილო, ღირსო მამაო იოანე, სულიერი სიბრძნის საგანძურო და სინდაბლის ნიმუშო, ეკლესიისა და სამეფოს ერთობის განმამტკიცებელო, ლოცვითა შენითა განამტკიცე საქართველო, რათა მარად ვადიდებდეთ მამასა, ძესა და სულსა წმიდასა. ღირსი იოანე ჭყონდიდელი დაიბადა მეათე საუკუნის პირველ ნახევარში. მის შესახებ ცნობები გვხვდება გიორგი ხუცესმონაზონის თხზულებაში, ცხოვრებაი გიორგი მთაწმიდელისა. როგორც ჩანს, წმიდა იოანე დაწინაურებულ ქართველ თავადიშვილთა გვარიდან იყო. იოანე მისი დროის ერთ-ერთი უგანათლებულესი ღმრთისმეტყველი და.